და დღესაც კვლავაც ისევ ქართველების ხელით ხდება ამ ქვეყნის ბოლშევიზაცია, ხდება ამ ქვეყნის ჩაბარება რუსეთისთვის, მაგრამ მეორე 1921 წელი აღარ გამოვა. A few moments later. ანუ შენ უფრო გოგინია თვითონ ლელო მათზე რა. იცი რა არის? შენ თქვი ეხლა მე შესაძლებლობა რომ აქ წაიქცა და გააბუქეს. რას იცი? შენც ხო იგივე აზრზე ხარ? მე არ მithქვამს რომ იგივე აზრზე ვარ, შენ თუმცა არ გამოვის. შესაძლებელია, ის ჯადოსნური სიტყვა. შენ კი ყავს თავის დაზღვევა, გაბო, ამ ხარ ცნობილი. ყველაფერი შესაძლებელია. ხო, არ ვიცი, მე მგონია რომ ძალიან საეჭვოა, რომ იქ ქოცებს აარჩევენ საკრებულოს თავმჯდომარე და მერე გამოხვედი და თავს დაგესხნენ და თავდასხმის ამსახველი კადრები ნახე? მე ვერ ვნახე, შენ ხო არ გინახავს? არა. არა? არ ვიცი, არ მინახავს. არც მე. თქვენ პირველზე იქნება.